ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ ნამლისევში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ვერთმანიძე ბართმანიძეების ოჯახი დახმარებას ითხოვს. ბართმანიძეებს სახლი 8 წლის წინ დაეცვათ. მათ ადგილობრივ ხელისუფლებას რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით მეცხრე არხი ქედის მუნიციპალიტეტის გამგებელს ირაკლი ბარამიძეს დაუკავშირდა, რომელმაც განაცხადა, რომ პრობლემის შესახებ არაფერი სმენია. ვარ უმუშევარი. ოგიდრასაც გაჭირებული მყავს ორი შვილი, ცოლი და მე. არანაირი შემოსავალი არ არის. სამკაროთ ვარ და ვითხოვ თავრობისგან დახმარებას. სამოს საათები იქნება და არანაირი ცოტა ცებ ხანძარი გაუჩნდა და ესე იგი სანამ მოვიდო და დამხმარე და ეს სახანძრო მანქანები თითქმის ჩვენად დაიწყო სახლი. სახლიდან ამან არ გამოუდენად ერთი სკამიც.